მოგესალმებით. პატრონო კონფერენციის მონაწილეებო. მოგესალმები. პირველ რიგში ჩვენი დღევანდელი ძალიან საინტერესო კონფერენციის სასკოლო განათლება საქართველოს მომავალი თანაორგანიზატორებს პარლამენტის განათლების, მეცნიერების და კულტურის კომიტეტს, მის წარმომადგენლებს. მოგესალმები საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს წარმომადგენლებს, ქალბატონ მინისტრის მოადგილეს. მოგესალმები თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის წარმომადგენლებს, ქალბატონ რექტორის მოადგილეს. მოგესალმები ყველა იმ ადამიანს, პროფესიონალს, ექსპერტს, პედაგოგს, განათლების სფეროს მუშაკს, ვინც ჩათვალა საჭირო და აუცილებლად, რომ გამოხმაურებოდა ამ ინიციატივას და მონაწილეობა მიეღო კონფერენციაში სასკოლო განათლება საქართველოს მომავალი. ეს კონფერენცია ორი დღის განმავლობაში იმუშავებს. დღეს პარლამენტში ჩვენ გვექნება საშუალება მოვისმინოთ ათამდე მოხსენება ამ მეტად საჭირბოროტო საკითხზე, ხოლო ხვალ უკვე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი უმასპინძლებს კონფერენციის მეორე დღეს და 40-მდე ძალიან საინტერესო მოხსენებას მოისმენენ მონაწილეები. ყველაფერი ეს ეძღვნება ჩვენი ქვეყნის, ჩვენი საზოგადოების უპირველეს საზრუნავს, ჩვენი მოქალაქეების, ჩვენი ბავშვების, ჩვენი ახალგაზრდობის განათლების საკითხებს. ჩვენ ძალიან ხშირად გვესმის ის, რომ განათლება არის უპირველესი საზრუნავი. და ეს გვესმის არამხოლოდ ჩვენ ქართველებს, არამედ ცივილიზაციის საწყისი ეტაპებიდან, როდესაც ადამიანმა დაიწყო იმ ტიპის საზოგადოების მშენებლობა, რომლის გარკვეულ ეტაპზე ვიმყოფებით ჩვენ, განათლება იყო მიჩნეული საზოგადოების განვითარების ქვაკუთხედად. ამაზე ჩვენც ბევრს საუბრობთ, მაგრამ რეალობას თვალი უნდა გაუსწოროთ. ძალიან ხშირად ჩვენი საუბრები რჩება საუბრებად და რეალურ ქმედებებში სახელმწიფო პოლიტიკის დონეზე განათლება და განსაკუთრებით სასკოლო განათლების სფერო არ და ვერ იქცა იმ დონის პრიორიტეტად, რასაც ის იმსახურებს. განათლებული მოქალაქე, განათლებული ადამიანი ეს ყველა საზოგადოებისთვის უმნიშვნელოვანესი საზრუნავია, მაგრამ იგი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩვენნაირი ქვეყნისთვის, პატარა ქვეყნისთვის, რომელიც თავისი ლელოს გასატანად თანამედროვე გლობალიზებულ მსოფლიოში საჭიროებს ძალიან კონკურენტუნარიან, ძალიან ძლიერ მოქალაქეებს. გუშინ ჩვენ მივიღეთ მორიგი სასიხარულო ინფორმაცია ევროპის დედაქალაქიდან. ვიზა ლიბერალიზაციის მიმართულებით კიდევ ერთი ნაბიჯი წინ და სულ რამოდენიმე თვეში ჩვენს მოქალაქეებს მართლაც თავისუფლად შეეძლებათ ევროპულ სივრცეში გადაადგილება. ეს არის ყველაზე უფრო ნათელი მაგალითი ევროპული ოჯახის წევრობის. მაგრამ ეს ნიშნავს სხვა რამესაც. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვერთვებით და ჩართული ვართ არამხოლოდ ევროპულ, არამედ მსოფლიო კონკურენციაში. და ჩვენ უნდა ვიყოთ კონკურენტუნარიანი, ჩვენ უნდა ვიყოთ ძლიერი. ჩვენ გვაქვს ძალიან მყარი საფუძველი, ჩვენი ისტორია, ჩვენი კულტურა, ჩვენი ტრადიციები, ჩვენი წარსული. მაგრამ მხოლოდ ამით ფონს ვეღარ გავალთ. ჩვენ უნდა ვიყოთ განათლებული, მომზადებული ყველა სფეროში, საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში, სხვა დარგებში. სხვანაირად, თუ საიდანმე ჩვენ გველის პრობლემა ქართველებს, ქართველობას, საქართველოს, სწორედ აქედან და არა სხვა რაიმე მოვლენიდან. იქნება ეს ეკონომიკური ინტეგრაცია, კულტურული ინტეგრაცია თუ სხვა პროცესები. ამასობაში ჩვენ საკუთარი ისტორია გვაჩვენებს იმას, რომ ქართველ ხალხს, ქართულ საზოგადოებას ყოველთვის ჰქონდა სათანადო რეაგირების უნარი ეპოქალურ გამოწვევებზე. ჩვენ დავით გურამიშვილმა შეგვახსენა ის, თუ რა არის სწავლა-განათლება იმ ეპოქაში, როდესაც სწორედ გარდამტეხი ეპოქალური მოვლენები ხდებოდა მთელ მსოფლიოში. ჩვენ მერე ცოტა სხვა მიმართულებით მოგვიწია ჩვენი ცხოვრების გაგრძელება
საკუთარი სახელმწიფოებრიობის გარეშე, ამიტომ პრაქტიკულად შეუძლებელი იყო სახელმწიფო პოლიტიკის გატარება განათლების სფეროში, მაგრამ იმ პერიოდშიც კი ჩვენ ყავდა სოლომონ დოდაშვილი, რომელიც სწორედ ამ თემებს უტრიალებდა ეპოქალურ დონეზე და ეხმიანებოდა იმ დროის, იმ ეპოქის მოაზროვნეებს თავისი ხედვებით ამ საკითხებთან დაკავშირებით. შემდეგ ჩვენ ყავდნენ არამხოლოდ ეროვნული მასშტაბის კორიფეები ამ სფეროში. იაკობ გოგებაშვილმა, ილია ჭავჭავაძემ, დიმიტრი ყიფიანმა, სხვებმა, ერთი მხრივ განათლებულმა საზოგადოებამ, მოღვაწეებმა, მეორე მხრივ მეცენატებმა, ბიზნესმენებმა, ზარაჯიშვილებმა, სხვებმა დაინახეს აუცილებლობა და მათი დაუზოგავი შრომით და დაუღალავი შრომით მოხდა ის, რაც იყო იმ მომენტისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის, წერაკითხვის გავრცელება ქართულ საზოგადოებაში. დამოუკიდებლობის პირველივე დღეებში, პრაქტიკულად გასული საუკუნის 20-იან წლებში, სახელმწიფო უნივერსიტეტის პროექტი, როგორც ეროვნული აღორძინების პროექტი დაიბადა ჩვენ საზოგადოებაში და დიდი ივანე ჯავახიშვილი და სხვები სწორედ ამ მიმართულებით სახავდნენ ქვეყნის განვითარების პრიორიტეტებს. ასე რომ ჩვენ ცარიელ ნიადაგზე არ ვსაუბრობთ ამაზე და თეორიებზე არ ვსაუბრობთ, როდესაც ვამბობთ, რომ განათლება მნიშვნელოვანია, განათლებისთვის სახელმწიფო პოლიტიკაა შესამუშავებელი ადეკვატური თანამედროვე რეალობებთან და ასე შემდეგ. თუმცა უნდა ვაღიაროთ ისიც, რომ ახლა უკვე დამოუკიდებლობის 25 წლის განმავლობაში ჩვენ ამ საკითხში ბევრ ამას თავი ვერ მოვაბით ჯერ კიდევ. ვერ მოვაბით, ამაზე ყველაზე ნათლად მეტყველებს ის არც თუ სასიამოვნო დასანახი ციფრები, რომლებსაც ნახულობთ სხვადასხვა ტიპის კვლევებში იმის თაობაზე, თუ როგორია საერთო დონე ჩვენი საგანმანათლებლო სისტემის, მათ შორის სასკოლო განათლების სისტემის. ნიჭიერები და გამორჩეული ნიჭით მომადლებული ადამიანები ყველა ეპოქაში არსებობდნენ, ჩვენს ეპოქაშიც არსებობენ და ასეთი ადამიანები იყალავენ გზას და გადიან ეროვნულ, არამედ საერთაშორისო ასპარეზზე. მაგრამ როდესაც ჩვენ სასკოლო განათლებაზე ვსაუბრობთ, ჩვენ არ ვლაპარაკობთ ხუთოსნებზე, ეგრეთ წოდებულზე. ჩვენ არ ვლაპარაკობთ იმ გამორჩეულ ადამიანებზე და სასკოლო განათლების სისტემის ამოცან არ არის ის, რომ ჩვენ ყავდნენ საამაყოდ განათლებული ადამიანები. ჩვენი ამოცანაა ყავდეს ყველა განათლებული ადამიანი. აი აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და ამ სფეროში, რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან დიდი პრობლემები გვაქვს. ძალიან დიდია ზღვარი იმ ძალიან და კარგად განათლებულ უმცირესობასა და დანარჩენ ახალგაზრდობას შორის. არადა ის დანარჩენი ახალგაზრდობაა ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ერი, ჩვენი სახელმწიფო და ჩვენი მომავალი. კიდევ მეორე, განსაკუთრებული ნიჭით დაჯილდოებული ადამიანები ინდივიდუალურად ყოველთვის ახერხებენ გზის გაყვალვას. ჩვენ კი ერზე და მთელ საზოგადოებაზე ვსაუბრობთ და ამიტომ არის მნიშვნელოვანი სიღრმეში ჩასვლა ამ პრობლემის და ამ საკითხის. ხშირად ისმის ის, რომ ამ სფეროში არსებული პრობლემები იმის ბრალია, რომ ჩვენ სათანადო პოტენციალი არ გვაქვს, პედაგოგიური პოტენციალი. ან აი კონკრეტულად დაფინანსება ნაკლები, ან ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ან სხვადასხვა მხარეს არის ხოლმე რაღაცა პრობლემიდან, პრობლემის სათავის მოძიება. დღეს ჩვენ პარლამენტში ვიმყოფებით და ამ ტრიბუნიდან ყველაზე უპრიანია, მე მგონი, სიმართლის თქმა. პრობლემა არის ჩვენში პოლიტიკოსებში, ანუ პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიმღებ ადამიანებში. და ეს პრობლემა ძალიან ნათლად ჩანს არამხოლოდ განათლების სფეროში, არამედ ყველა იმ სფეროში, რომლის რეფორმირება სჭირდება გრძელვადიანი ხედვა და გრძელვადიანი პოლიტიკის განსაზღვრა, შემუშავება და გაყოლა. ყველა იმ საკითხში, რომელიც ვერ ეტევა ერთთვიანი ან ოთხწლიანი, ანუ სახელისუფლებო ციკლის პერიოდში, ჩვენ პრაქტიკულად ყველგან დიდი პრობლემები გვაქვს. საპენსიო რეფორმა. ვერაფრით ვერ მოვაბით თავი ამ საქმეს. რატო? იმიტომ რომ საპენსიო რეფორმა შეუძლებელია გაკეთდეს ორ თვეში.
საპენსიო რეფორმას ჭირდება მინიმუმ 12-16 წლიანი ციკლი დასახული მიმართულებით სვლის, რომ პირველ და ორ წელს რაღაც რო გაკეთ და იმას მეშვიდე და მერვე წელს ლოგიკურად რაღაცა უნდა მოემატოს და გაიმართოს წელში. ვერ დავიწყეთ ეს. თვითმართველობის რეფორმა შეუძლებელია ორ წელიწადში და სამ წელიწადში დეცენტრალიზაცია საჯარო ფუნქციების, იმიტომ რომ ამასაც ჭირდება ნელ-ნელა ნაბიჯების გადადგმა. საჯარო სამსახურის რეფორმა შეუძლებელია მთელი საჯარო სამსახურის რაღაცა ორ თვეში და სამ ან თუნდაც ორ წელიწადში შეცვლა და რაღაც აქ ნაბიჯების გადადგმა. იგივეა განათლების სისტემა. ამიტომ ჩვენ ცოტა უფრო სერიოზულად უნდა შევხედოთ ამ პრობლემებს. რაშია საქმე? რატომ ხდება ის, რომ ყოველი ხელისუფლება, ყოველი მთავრობა განცდა ისეთია, რომ რაღაცა თავიდან იწყებს ამ საქმეს? თავიდან უნდა მოუკიდოთ ხელი ამბავს და რაღაცები დავიწყოთ გაფუჭებულის გამოსწორება ჩვენი გულწრფელი სურვილებით. ჯერ მე ამასობაში მოვიხედავთ, აღარ არის დრო, მე მოვიდა მეორე არჩევნები, მე ან ვარ თან აღარ ვარ ხელისუფლებაში, ვინც ვარ და მორჩა, მიდის ცხოვრება ასეთი გზით. მე ახლა ვიყურებოდი დარბაზში და მაინცდამაინც ვერ ხედავ ვერავის მაგალითად ჩვენს ოპოზიციონერ კოლეგებს პარლამენტში წარმოდგენილს. მე მგონი არავინ არ არის პარლამენტის წევრები. არა და ეხლა რაზეც საუბრობთ, შესაძლოა ნოემბრიდან რომელიმე ჩემი დღევანდელი ოპოზიციონერის გასაკეთებელი აღმოჩნდეს. იმიტომ რომ აგერ იქნება არჩევნები და არ ვიცი, შეიძლება მე აღარ ვიცი და სხვა იჯდეს აქ. მაგრამ განათლების რეფორმისთვის ხომ უნდა შევთანხმდეთ, შევჯერდეთ რაღაც საკითხებზე, ძირითად საკითხებზე. რა თქმა უნდა, დავა ყოველთვის იქნება რაღაცა სად მიუმატოთ, სად მოუმატოთ და როგორ გავაკეთოთ. მაგრამ როგორც ის პროექტია გაკეთებული ახლა თბილისიდან, რომ ზღვისპირეთამდე უნდა ჩავიდეს ეს ავტობანი და ამ პროექტს ხო რამოდენიმე 4 წლეული ჭირდება. კი, ერთმა ხელისუფლებამ შეიძლება უფრო სწრაფად წაიყვანოს სამგზის კეთება და მეორემ შეიძლება ცოტა ნაკლებად, მაგრამ შეიძლება ერთმა სვანეთის გავლით ჩაიყვანოს ეს გზა ბათუმში და მეორე ეცადოს, არ ვიცი, ახალქალაქის გავლით. აი ამ ასეთ თემებზე ვსაუბრობთ. უნდა შევთანხმდეთ ძირითად საკითხებზე ყველა ერთად. ეს იმ ტიპის საკითხებია. უნდა შევძლოთ ლაპარაკი, უნდა შევძლოთ ლაპარაკი ოპონენტებთან. ვინც არ გვეთანხმება, ისინი უნდა დავითანხმოთ. უნდა ჩამოყალიბდეთ ამ საკითხებში, რომ სხვანაირად ჩვენი შრომა წყალში ჩაიყრება. თუ ვერ მოახერხეთ შეთანხმება, იმიტომ რომ თუ არ გავითავისეთ ხოლმე ესა თუ ის საქმე, მე ძალიან ძნელია. თუ არ ვარ თანამონაწილე, მე ძნელია იმ საქმის გაგრძელება. ასე რომ ამ თვალსაზრისით ჩვენს გვესმის რა არის ჩვენი პოლიტიკოსების თუ პარლამენტის თუ პოლიტიკური ძალების გასაკეთებელი ამ სფეროში. მაგრამ ამასობაში საჭიროა იმ ჩარჩოს და ჩონჩხის გამოკვეთა, რომელიც სწორედ არის მრავალწლიან სტრატეგიაზე გათვლილი და რომელსაც მე გავითავისებთ პოლიტიკური ძალებით და საზოგადოებაც. მე მინდა რომ ამ ორი დღის განმავლობაში მოვისმინოთ რაც შეიძლება მეტი კონკრეტული წინადადებები ხედვის თვალსაზრისით. იმიტომ რომ პრობლემა და თემა არის უზარმაზარი, იგი ეხება უამრავ ჩვენს თანამოქალაქეს, პედაგოგს, მოსწავლეს, მშობელს, პრაქტიკულად ყველა ოჯახის პრობლემაზე ვსაუბრობთ ახლა ჩვენ. ამიტომ ძალიან ბევრია აქ სხვადასხვა ტიპის ასპექტი და ამ ყველაფერს უნდა კომპლექსურად შევხედოთ. დაფინანსების გაზრდა, კიდევ ვიმეორებ, სწორი და აუცილებელი ამოცანაა, მაგრამ რისთვის? იმისთვის, რომ მაგალითად დღეს რო გვაქვს საპენსიო სისტემა, კი ბატონო, წელსაც ჩვენ გადავწყვიტეთ და რაღაცა გავზრდით ცოტა პენსიას 20-ოდე ლარით. ანუ ეს 20-ოდე ლარი ბიუჯეტს დაუჯდება ალბათ 50-ოდე მილიონი. ანუ გამოიძებნა სახსრები თუ მოძებნეთ. მაგრამ ამითი რამენაირად სერიოზულად შევეხიდეთ ამ საქმეს? ანუ პენსიონერთა პრობლემას. ვერა. მომავალ წელს თუ 100 მილიონს მოძებნით და კიდე შევეხიდებით 20-ოდე ლარით გაზრდით, ეს იქნება უფრო კეთილი სურვილის გამოხატვა, ვიდრე პრობლემის გადაწყვეტა. ამიტომ განათლების სფეროშიც ხელფასის მომატება კარგია? კი, მომატება ჯობია დაკლებას, რა თქმა უნდა. მაგრამ განათლების სისტემაში თუ ჩვენ სოციალური პრობლემების გადაწყვეტა და დავისახეთ ამოცანად,
ანუ განათლების სისტემის მეშვეობით შეჭირვებულ მოქალაქეებს, პედაგოგებს ხელის გამართვა არის ამ ჩვენი ფინანსური სახსრების გამოძებნის ამოცანა, ნუ მაშინ არც ის გამოგდის, იმიტომ რომ არც ამითი დახმარებაა ისეთი ხელშესახები და თანამასობაში განათლების სისტემას ამითი რა. ამიტომ ამ თვალით უნდა შევხედოთ ჩვენს რეალობას, პედაგოგიური კორპუსი, როგორი ყავს განაკვეთები, პენსიონერთა საპენსიო ასაკის პედაგოგთა წილი, ის რაციო, ასე ვთქვათ, ერთი პედაგოგი რამდენი მოსწავლე და მთელი რიგი ამბები აქვს. ამიტომ განათლების სფეროზე როცა ვსაუბრობ, თითოეული თეთრი უნდა ხვარდებოდეს განათლების ამოცანებს. სხვა თემები, უმუშევრობის თემა და სოციალური პრობლემები, იმ სხვა მხრიდან მოსაგვარებელი თემებია და არა ასე ერთმანეთში ახსარები. და ბოლოს, თავად იმასთან დაკავშირებით, რას ვასწავლით, როგორ ვასწავლით და ასე შემდეგ. მე თავად ვარ საბჭოთა განათლების პროდუქტი, ასე ვთქვათ. სკოლა დავამთავრე მაშინ, როდესაც დამთავრდა აი ეს ძველი საბჭოთა კავშირი და დაიწყო ახალი საბჭოთა კავშირი, ანუ პერესტროიკის ეპოქა. 1985 წელს დავამთავრე სკოლა. სწორედ როცა დაიწყო მე რაღაც ახალი ამბები, კოოპერატივები და ახლებური აზროვნებები. და იმ სკოლიდან მოვდივარ მე და ვინც აქ ხედავთ, ვიცი, მინიმუმ ნახევარი ალბათ. და ამასობაში თავს ვთვლით განათლებულ ადამიანებად. რაღაცნაირად, ხო? ესე იგი, იმ სისტემას ჰქონდა იმისი უნარი, რომ ადამიანებისთვის მიეცა ცოდნა. თუმცა იმ სისტემას ჰქონდა მეორე ნაწილი, ხო? რომ ესე იგი, კი მოგცემდა ცოდნას, მაგრამ ჯგუით უნდა გამოგეყენებინა, ოღონ პარტიული ჯგუით და რასაკუთარი ჯგუით. რომ ესე იგი, არაფერი შეგშლოდა. და იმ ჩარჩოებში უნდა ყოფილიყავით ჩართული და ამას ემსახურებოდა კიდე მთელი ის ამბები. და მე ვიყავ ერთ-ერთი მსხვერპლი ამ დაზეპირების მეთოდის რაღაც დაზეპირებაზე დაფუძნებული, ორიენტირებული სწავლა განათლების, იმიტომ რომ ვერ ვიმახსოვრებდი ლექსებს. ნუ აი ეს ჰქონდა ძალიან დიდი პრობლემა. მისაღებ გამოცდაზე ქალბატონ ზექალა შანიძეს თაწმინდის მთვარე ჩავაბარეთ თხრობით. ვაღიარებ. მაგრამ ხუთიან დამწერა. მეცხრო გაგიგია, ორა წერია იქო და ახლა თუზეპირად ვერ ამბობო, აიღებ და წაიკითხავ, როცა მოგინდება ლექსი წაკითხო. მოკლედ, არ მინდა გამიგზელდეს ეს თემა. იმის თქვა მინდა, რომ ჩვენ როდესაც თანამედროვე განათლების საკითხებზე ვსაუბრობთ, არ ვსაუბრობთ ცოდნის მექანიკურ გადაცემაზე. ჩვენ ვსაუბრობთ სხვა ამბებზე. ჩვენ გვინდა განათლებული და თავისუფალი ადამიანები. ჩვენ გვინდა განათლებული თავისუფლება. ეს ვერ მიიღწევა თავისუფალი განათლებით. ანუ უსტანდარტო, უსისტემო განათლებით, ვისაც რა უნდა იმას ისწავლის, შევა კომპიუტერში, ნახავს რაღაცას, წაიკითხავს და აი განათლებულია. მოკლედ, ამოცანაა განათლებული თავისუფლება, რომელიც ვერ მიიღწევა თავისუფალი განათლებით. განათლება სჭირდება სახელმწიფოებრივი ზრუნვა, სახელმწიფო სტანდარტი, სახელმწიფო სისტემა, მანამ სანამ ადამიანი გახდება სრულწლოვანი და მერე უკვე თავად იცის სასწავლო და რას გააკეთებს. მაგრამ სანამ ჩვენ ვთვლით, რომ სკოლაში საქმე გვაქვს იმ ასაკის მოზარდებთან, ვინც სწორედ სახელმწიფოს ზრუნველობის ქვეშ უნდა იყვნენ და კონსტიტუციური ამოცანაც არის ჩვენი, სწორედ ასე უნდა მიუდგეთ საკითხს. მე კიდევ ერთხელ ყველას მადლობას მოგახსენებთ, ვინც ამ კონფერენციის ჩატარება განიზრახა და გაუკეთა ორგანიზება. მე მაინც ბატონ გურამ ბერიშვილს, იდეის ავტორს მინდა მადლობა მოახსენო. ყველა დამსწრეს, ყველა მომხსენებელს, რომელიც დღეს და ხვალ თავის წვლილს შეიტანს ამ საქმეში. წადია, ჩვენ არ გვაქვს ილუზია, რომ ამ კონფერენციით ახალი ეპოქა იწყება. არაფერი არ იწყება ახალი. უბრალოდ გვინდა ცირედი წვლილი შევიტანოთ ამ ძალიან დიდ საქმეში.